ეთერში ვარ ჩვენ აქ პატარა დაძაბულობას ჰქონდა ადგილი რა თქმა უნდა ირაკლი ზარქუასა და გიორგი გუგავას შორის ვიწყებთ ირაკლი ყიფიანისგან მაშასე გავიგეთ ხელისუფლების მიმართ თქვენი პრეტენზიები თქვენი შეთავაზება ლაკონურად თუ შეიძლება ანუ როგორც თავიდან გადაცემით დასაწყისში აღვნიშნე, ჩვენი მოძრაობის პაატა ბურჭულაძის გუნდის მთავარი ორი ამოცანა არის. ერთი არის ქვეყანაში მიაღწიოს სწრაფ ეკონომიკურ ზრდას, ამისათვის რეფორმების ჯაჭვს გეტყვით და მეორეა შევქმნათ მიზნობრივი, ფოკუსირებული ღარიბ მოსახლეობაზე სოციალური დახმარების პაკეტი. ჯანდაცვით დავიწყეთ და ჯანდაცვით გავაგრძელებთ. გამომდინარე იქიდან, რომ დაახლოებით ჩვენ 70 მილიონ ლარს ვხარჯავთ შეძლებული ფენის ჯანდაცვით უზრუნველყოფაში ბაზე ამ გადასახადებს ვუმცირებთ ჩვენ შეძლებულ ფენას, იმიტომ საშემოსავლო გადასახადებს ვუმცირებთ 5%-ით, ისინი თავად შეძლებენ უკვე იყიდონ კერძო სადაზღვეო სისტემაში სადაზღვეო პაკეტი, შესაბამისად გამონთავისუფლებულ 70 მილიონს მიმართავ პენსიონერებს, სოციალურად დაუცველებს ვეტერანებს, მოხმარდება მათი მედიკამენტებით უზრუნველყოფას. შესაბამისად, ჩვენი ჯანდაცვის რეფორმა ფოკუსირებული იქნება აი ამ სეგმენტზე პენსიონერებზე, ვეტერანებზე, სოციალურ დაუცველებს და მათ მედიკამენტების შესყიდვის პრობლემა აღარ იქნება. ეს არის ჯანდაცვის რეფორმის მთავარი ერთ-ერთი ნაწილი. მეორე ნაწილი ეს ეხება უშუალოდ სოციალურად დაუცველ მოსახლეობას. სოციალურად დაუცველი მოსახლეობაში დღევანდელი პოლიტიკა სამწუხაროდ არ ემსახურება ადამიანის სიღარიბიდან ამოყვანას. თუ ადამიანს ეძლევა საშუალება იმის, რომ მან დაიწყოს სამსახური, მცირე შემოსავლიანი, ეს ხდება მიზეზი სოციალური სტატუსის შეწყვეტის. იმიტომ რომ დაიწყოს სამსახური უწყვეტავენ სოციალურ სტატუსს. თუ ადამიანის ერთი წევრი დემოგრაფია, ოჯახის დემოგრაფიული ცვლილება ხდება მიზეზი სოციალური სტატუსის შეწყვეტით. ოჯახის რომელიმე წევრი წავა უცხოეთში ხდება მიზეზი სოციალური სტატუსის შეწყვეტით. შესაბამისად, ჩვენ რა გვინდა? ჩვენ გვინდა რომ ადამიანი ნამდვილად ამოვიდეს სიღარიბიდან, მას ვუფიქსირებთ 4 წლიან გარანტიას. აი ეს არის მე რაც მაგიჟებს. აქ მიჩნდება მე მთავარი ხვა. რატომ აძლევთ ადამიანებს ამ დაპირებას რომ 4 წელი რომცი შოვოს 2000 ლარიანი სამსახური თუ 2 წლის წინ მას დახმარება ჭირდებოდა რომ 4 წელი ექნება ეს დახმარება. პირიქით, ჩემთვის ახლა ეს არის ძალიან დიდი გამოწვევა, რომ მაგ იმის ძალიან დიდი ენთუზიაზმი რომ გაგაგებინოთ რატო. ვერ გამაგებინოთ რომ 2 კვირა ამაზე ახსნა და ვერ რაც მინდა ისკით რატო 9 მილიონი ადამიანი რომელიც არის სოციალურად დაუცველი, მათ ეს კარგად გაიგენ და იციან ეს რა სიკეთეს მოუტანს. ბიუჯეტისთვის წვეხი არის მხოლოდ 150 მილიონი ლარი თავიდანვე მინდა აღვნიშნო. ანუ მე კიდევ აპელირებ რაზე. ჩვენ თუ გვინდა სოციალურად დაუცველი ადამიანმა ადამიანის სამსახურის დაწყებაზე უარს რო ამბობს. ეს ესე იგი უბიძგებ ხო დარჩე სიღარიბეში. აქ მოდი ვიმჯეროთ, კი თუ არა. უბიძგებ რომ დარჩე სიღარიბეში. ეხა ჩემი და თქვენი პოლემიკის დრო არა. ანუ მაგ დავამტყო. კი, უბიძგებ. მივიღე შემოთავაზება აუცილებლად. მას უბიძგებ სახელმწიფო რომ დარჩე სიღარიბეში. შესაბამისად, ჩვენი ეკონომიკური ზრდის ტემპები, რასაც ხედავთ, არ არსებობს ადამიანი რეალურად 1 წელში ამოვიდეს სიღარიბიდან. მე მირჩევნია პირდაპირ ვაცხადებ 100,000 ადამიანი სოციალურად დაუცველმა უარი ათქვას სამსახურის დაწყებაზე და ყავდეს თუნდაც 5,000 ადამიანი რომელსაც აქ რაღაცა დონის შემოსავალი და შეიძლება უკვე რაღაცა დონე გამოსული იყოს და ბოლოს აიარსებებს ძალიან მაღალი ზღვარი რომლის შემდეგ თავისთავად ავტომატურად ამადანი და ერთ გეტყვით ნებისმიერ რეფორმას და დავამთავრებ და ერთ დავამატებ როდესაც გავაკეთეთ ფორკასტინგის შეფასება ამ რეფორმის ანუ რა შედეგი უნდა მივიღოთ 4 წლის შემდეგ ყოველი მესამე ადამიანის სიღარიბიდან ამოყვანას ვახერხებთ რეალურად. ანუ ეს არის ყველაზე ეფექტური სოციალური პროგრამა. სხვა ჩვენს ერთი რამ უნდა აღნიშნო მე პირველად მყავს ირაკლის სტუმრა და შესანიშნავი რესპონდენტი შექმნათა პაატა ბურჭულაძის გუნდმა აშკარად პოლიტიკურ გადაცემებს, მაგრამ შეემატებით თუ არა პარლამენტში, ამას მე ვნახავ. სხვა რამეს გეუბნებით უბრალოდ მე თქო ძალიან დიდი ვარ ასაკით 45 წლის ვარ. გავლილი მაქვს შევარდნაძის პერიოდი სააკაშვილის პერიოდი, ბევრი არჩევნები და არჩევნების წინ მახსოვს მილიონი სამუშაო ადგილი, სიღარიბის დაძლევის პროგრამა, მოკლედ ყველაფერი და საბოლოო ჯამში არ ვიცი რა შემახსენებთ რაიმე გაკეთდა თუ არა. ამიტომ რა თქმა უნდა კრიტიკული შენიშვნები კი არა. მე გვინდა მზადავარ და ნებისმიერი ზუსტად 2 წუთს ვაძლევ გაგას ლეიბორისტულ პარტიას თუ აქვს თავისი ეკონომიკური პროგრამა, რომელსაც შემოგთავაზებთ და როგორ წარმოგიდგენია თქვენ ქვეყნის განვითარება.
კი ბატონო, გმადლობთ. ეს ზოგადად ცნობილია ჩვენი აქცენტები, მაგრამ შევეცდები რომ კონკრეტულად ეს ხატოვანი გამოთქვა იყო, მე კონკრეტულად აი გეტყვი რაში მდგომარეობს მისი აკადემიური არსი, გეტყვით ინგა რაში მდგომარეობს. ჩვენი ქვეყნის უბედურება არის ის, რომ პოლიტიკურ ძალაუფლება ხელში აქვს ჩაგდებული მონოპოლიებს, ოლიგარქიებს ეს წლების მანძილზე ვერ ვიტყვი იმას, რა ქვია, ცოდვას რომ მხოლოდ ახლა მოხდა, ბოლო 4 წლის მანძილზე, უბრალოდ ახლა კულმინაციური ხასიათი მიიღო, თავად ოლიგარქი მოაჯდა მთლიან ქვეყანას. ეს მონოპოლიები და ოლიგარქიები უნდა ჩამოცილდეს პოლიტიკას. და ეს რა სიკეთეს მოგცემს, ახლა გეტყვით. პირველი, აუცილებლად გზა გაიხსნება საშუალო და მცირე ბიზნეს განვითარებისათვის. თემ სოფლიოში ყველა წარმატებული ეკონომიკის ქვეყანაში მთავარი ეკონომიკის ბურჯი არის მცირე და საშუალო ბიზნესი. ჩვენთან მცირე და საშუალო ბიზნესი მკვდარია. ამავე დროს რატო აუცილებელი ამ ოლიგარქების და მილიონერ მილიარდელების ჩამოცილება ძალაუფლებას? იგივე ელექტროენერგიის ტარიფთან დაკავშირებით. როგორც კი კალაძეს ჩამოაცილებს ძალაუფლებას, იმ წუთში შესაძლებელი იქნება ტარიფების თავიდან გადაანგარიშება და მისი განახევრება და ამას აუცილებლად გავაკეთებ. მე კიდევ ერთხელ გეტყვით, აი საბანკო მაფია, საბანკო კაბალა, რომელიც დაუფლებულია თელ ქვეყანას და ცხრაპირ ტყავს აძრობენ ჩვენ თანამოქალაქეებს. განსაკუთრებით ეს ეხება ონლაინ სესხებს, რომლის მარწუხებშია პრაქტიკულად თელი საქართველო მოქცეული და არანაირი კანონი არ მიიღეს, რომ მისი რეგულაცია გაეკეთებიათ. რატო აზის საბანკო სფერო ესე მთელ ქვეყანას და რატოა მოქალაქეები ესეთ დღეში რატოა იცით? თავარი ბანკირები ხელისუფლებაში არიან. ბატონი ივანიშვილი და დანარჩენი პრემიერ-მინისტრიც ბანკირია, ეხლა მაჟორიტარებად ბანკირებს ადგენენ და ასე და ასე და ბუნებრივია ისინი არ დაუშვებენ იმას, რომ განვითარდეს სხვა სფერო. ამავე დროს ეს იმას ნიშნავს, ეს იმას ნიშნავს, რომ ბანკი გასცემს არა კაბალურ სესხს, არამედ გასცემს დაბალ პროცენტიან სესხს, როგორც არის ეს ევროპაში, როგორც არის სხვა წარმატებული ეკონომიკის ქვეყნებში, რომ მცირე და საშუალო ბიზნესმა ამოისუნთქონ და ბანკებს კი არ ქონდეთ ხელში ჩაგდებული არაპროფილური ბიზნესი, არამედ ეს ნიჭიერი ადამიანები გააკეთებენ და შექმნიან სამშობლო ადგილებს. ამავე დროს ჯანდაცვაზე უნდა გითხრათ, ჩვენ აუცილებლად დავაფინანსებთ მუნიციპალურ საავადმყოფოებს, რაც ნიშნავს მოქალაქისათვის უფასო და ბიუჯეტიდან დაფინანსებული, სადაც მოქალაქე გამოკვლევებსაც ჩაიტარებს, ოპერაციასაც ჩაიტარებს, მედიკამენტებსაც, ვისაც ამის საშუალება არ აქვს, რადგანაც ყველაზე მაღალი ღირებულება არის ადამიანის სიცოცხლე და ადამიანის ჯანმრთელობა და ამას ამ ფულად გავაკეთებ. დიდ ფენა შეუძლია თვითონ გააკეთოს დაზღვევა და თვითონ იმკურნალოს და გადაწყვიტოს ეს პრობლემები. ამავე დროს ერთ მნიშვნელოვან საკითხს. აი ეს არის საგანმანათლებლო გენოციდი, რასაც დღეს აკეთებენ. 40,000 სტუდენტს დღეს შეწყვეტილი აქვს სტუდენტური სტატუსი, რადგანაც ფულს ვერ იხდის. იმის შემდგომ ეს ადამიანები გაწირულია. ჩვენ აუცილებლად აღვადგენთ ყველა მათგანს სახელმწიფო დააფინანსებს მათ სწავლას, რათა ჩვენ მომავალში მივიღოთ ინტელექტუალურ თაობა, რომელიც გადაარჩენს ამ ქვეყანას და განვითარების ახალ გზაზე გაიყვანს. რომელიც ეხლახან შემოვიდა ქართულ პოლიტიკაში, წეგან ჩემთან ქონდა პრეტენზია, რატო არ იცავო ქრონომეტრაჟს და ვერ ვიცავ, ირაკლი, ასეთი გამოცდილი პოლიტიკოსები ყავს. არა, ჩვენ არ ჩავჯდებით არც ერთი არა, თქვენ არ გაქვთ იმის უფლება პოლიტიკურ პარტიას, რომ ჩვენ მიგვითითოთ საუბრის სტანდარტებზე. კარგეთ, მე ირაკლისთან გადავდივარ, მოვისმინეთ ორი პოლიტიკური გუნდის, რომლებსაც ძალიან კარგი პერსპექტივა აქვთ ამ არჩევნებზე. ყოველ შემთხვევაში კვლევებით ერთი თუნდაც თქვენი კი არა და ქართული ოცნების შიდა კვლევებით ბურჭულაძის გუნდი ლახავს და ლეიბორისტებს 1% უკლიათ ბარიერამდე. მე ვაკონკრეტებ თქვენი კვლევები. შიდა კვლევები ეს მაგარია, შიდა მამარჩიელობა და ჩხიბაობა და დაცარში ქექვა. კარგეთ, ვაძლევ ირაკლის შეფასებებისთვის. აი შემოთავაზებები რაც მოვიდა. რეალობა უნდა ვთქვა, რომ სამწუხაროა ის მომენტი, რომ რეალურად დღეს მართულ პარტიას, რაც ეხლა ჩვენ მოვისმენთ განსაკუთრებით ლეიბორისტებისგან თუმეტეს, რომ კონკურენტი არ ყავს და ეს არის ძალიან ცუდი, იმიტომ რომ ამით შეიძლება გათამამდეს მართველი პარტია და აქ ჩვენ ახლა მოვისმენთ ლოზუნგები, მოვისმენთ რაღაც რობინჰუდობა, მოვისმენთ რაღაც სურვილები. ოცნების წარმომადგენელი ამბობს. ოცნების წარმომადგენელი. აი წინეს გუდა დაარიგეს დაპირებების, ესე გუდით დაგიგარგავ დროს. ასეთი არ შეუსრულებია და არა,
გისმენთ, ირაკ. ხო, ამიტომ მე უფრო ვისურვებდი, რომ უფრო აქცენტირება გაკეთებულიყო რეალურად საიდან. ამას კი ვამცირებთ, მაგრამ აი რა რეზერვებია, როგორ დავაბალანსებთ, ესაა ჩემთვის მნიშვნელოვანი. ამიტომ მე ველოდები ქართული ოცნების ეკონომიკურ პროგრამას, იმიტომ რომ ყველანაირი გამოკვლევებით, ყველანაირი მათ შორის ოპოზიციური კვლევებითაც ისინი პირველ ადგილას არიან და ცხადია, რომ ეს ნიშნავს, რომ ისინი სავარაუდოდ დამაჯერებლად დღეს მოვლენ 2016 წლის ოქტომბრის არჩევნებში უმრავლესობით დამაჯერებლად და ეს იციან ამათმაც მართლმა პარტიამ და ბუნებრივია მათი ეკონომიკური პროგრამა უფრო იქნება რეალისტური და ორიენტირებული. აქამდე რა იყო რეალისტური? მოდით ერთ რაღაცას გეტყვით. ყველა კვლევებით, მე არ ვიცი, ადრეს კითხეთ, მე მგონი თქვენ იყავით იმ გადაცემის სტუმარი. ამ ქვეყანაში ნომერ პირველი პრობლემები არის უმუშევრობა, სიღარიბე, ის რომ ადამიანებს არ აქვს არც სამსახური, არც ფული, როგორ უნდა არჩინონ ოჯახი. წინა წლებში, აი ვთქვი, რომ ეს შევარდნაძის დროინდელი ვარ თქო, იყო ტერიტორიული მთლიანობა, მე სააკაშვილის დროს იყო ადამიანის უფლებები ყველაფერი. ეხლა ხალხი გეუბნება, რომ შია 4 წელი რატო თუ ვერ მოუგვარდა ეს პრობლემა, ეხლა რატო უნდა ენდონოს? შეიძლება უპასუხონ არ გამოთხოვ. არა, არ გაწყვეტინებ, გისმენთ. სუსტადად 2012 წელს რომ მოვიდა ხალხი იყო გადასარჩენი და ეს არის სოციალური პრობლემატიკა და ამის ანუ ჩვენ აი ეს 4 წელი ხელისუფლება მოანდობა იმას რომ შექმნა უკვე შესაბამისი ბაზისი, შესაბამისი საფუძველი რომ სწრაფი განვითარება დაიწყოს. სწრაფი განვითარება დაიწყოს ეკონომიკის რომ თითოეულ ოჯახში შევიდეს ის კეთილდღეობა, არა მხოლოდ ციფრებით, არა მხოლოდ საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან იყოს აღიარებული, არამედ თითოეულ ოჯახში შევიდეს ეს კეთილდღეობა, თითოეულმა ოჯახმა იგრძნოს და ამის კონკრეტული გეგმები არის, კონკრეტული დასაქმების მექანიზმები. სხვათა შორის ბოლო მონაცემებით გეტყვით და ეს არ არის მარტო ჩემი, ეს არის საერთაშორისო ორგანიზაციების კვლევის შედეგი, რომ 15% იყო სააკაშვილის დროს, ხო, უმუშევრობა ოფიციალურად, როგორც ითვლი საერთაშორისო მეთოდოლოგიით და 12%-მდე ჩამოსული. შედის, ხო, ნუ მე რაც გითხარით, ხო, მაშინ იქნებოდა მაღალი წინაწლებში უმუშევრობა. შემცირდა ამ ქვეყანაში? ბატონო გიორგი, რაც შეეხება, ეხლა მითხრას, აი ოპონენტების ხედან, ხო, ოპოზიციიდან მითხრან, 3 პროექტი, რომელიც გააჩერა ამ ხელისუფლებამ და უმუშევრობა გაიზარდა. და მე გეტყვით, ჩამოგითვლით 177-ს, 200 სადაც დასაქმდა და პირიქით გაიზარდა. აბა, ეხლა საქსტატის მონაცემები. ეხლა ჩვენ გვჭება ზუსტად 5 წუთი და საქსტატის მონაცემები მოიყვანა 1 წუთი. 5 წუთი გვაქვს და გადავანაწილე. საქსტატის მონაცემები მოიყვანა და მონაცემები სწორია. საქსტატის, მაგრამ საქსტატი რამდენად სწორად ითვლი? ერთ მაგალითს მოგიყვანა. იცით რა? საქსტატის მონაცემების შესაბამისად გლეხი, რომელიც შიდა მეურნეობას ეწევა და რომელსაც ყავს ერთი ძროხა და 10 ქათამი, მის შემოსავალი რამდენად და შრომის იარაღებით, ხო, შრომის იარაღებით. თოხი და ცელი, ხო და მის შემოსავალი თურმე რამდენია იცით გაფორმებული? 1146 ლარი ერთ თვეში თურმე ქონი ასეთ გლეხს შემოსავალი. ეს უწერია საქსტატს. აი ეს მონაცემები მოყავთ სამარცხვინოა. სამარცხვინოა, როცა ამას წერთ, რომ უმუშევრობა ამ ქვეყანაში შემცირდა. თუ უმუშევრობა შემცირდა, თუ უმუშევრობა შემცირდა, მაშინ სიღატაკის ზღვარს ქვემოთ მოქალაქეთა რაოდენობა როგორ გაიზარდა? ხო, ერთმანეთთან არ ჯდება ეს ციფრები და ეს მონაცემები. მადლობა, გაგა, ირაკლი გაძლევთ თქვენ ერთ წუთს და კითხვა დასვა, თქვენ რას უპასუხებთ? მან შევეხები უმუშევრობის ნაწილსაც. ანუ ობიექტურობა რო შევინარჩუნოთ, აუცილებლად უნდა თქვა. დასაქმება ხელისუფლება ამბობს 55000 ადამიანით გაიზარდა დასაქმებულთა რაოდენობა, მაგრამ მთელი პრობლემა რა ეს არ არის სასაამაყო ციფრი, იმიტომ რომ თუნდაც წინა წლის რაღაც 3 წელ პერიოდს რო შეადარო კერძო სექტორში დასაქმებულთა რაოდენობა 92000 იყო. ამ თავრობის თავარი პრობლემა ის კი არ არის. მადლობას, იმიტომ კი არ უნდა ვეუბნებოდეთ, რომ დაუშვათ ვიღაცა სამსახური უნარჩუნდება, ან ცოტათი იზრდება. ჩვენ გვჭირდება სწრაფი ეკონომიკური ზრდა, რაც ამ თავრობამ ვერ უზრუნველყო. რატო ვერ უზრუნველყო? გაზრდილი ბიუროკრატია. ნომერი პირველი პრობლემა ეს არის. გაუმჭირვალე რეფორმები. დღეს ამბობენ, რომ ვიზების საკითხი დაუშვათ უცხოელებზე იყო ღია, ხან იყო დაკეტილი, ბიზნეს ბევრი მოულოდნელობა. უცხოელებზე მიწის მიყიდვა ხან დაუშვეს, ხან არ დაუშვეს. ეს სხვა საკითხია, უნდა იყიდებოდეს თუ არ უნდა იყიდებოდეს. ენერგეტიკის სექტორში იგივე არ ხდება. ნესკრახ ეს აშენებენ ჩემი ფულით, ხალხის ფულით, თქვენი ფულით. ხო საპარტნიორო ფონდი არსებობს, რომელშიც არის ისევე სახელმწიფო შეფასებები და საერთოდ არ ვიცით რა იხარჯება, როგორ გაუმჭირვალეობა. რასაც ეს ხელისუფლება რაზეც გაგასაუბრებდა. თქვენ შეგიძლიათ თქვათ, რომ ამისხრივ ბიზნეს კომპანიაში ხელისუფლების გაჩერებული პროექტი არის ხუდონხესი, რომელიც ამდენი ხანი ვერ აშენდა. ხელისუფლების გაჩერებული პროექტი იქნება ნესკრახესი, რაც ვერ აშენდებოდა. რატო ვერ აშენდება? მოდი ვეძებოთ რა
ამის გასაღებ. იმიტომ რა შედება მეგობრებო, დრო აღარ მაქვს. ხელშეკრულებები, რომელიც ოფიციალში დაფუძნებულ კომპანიებს აქვს და მე ყველაზე მთავარი მინდა გითხრათ და უნდა დავასრულო. და ერთი წინადადებით თქვით. ჩვენი გუნდის მთავარი ამოცანა არის ქვეყანაში დაძლიოს უმუშევრობა და შემდეგ გადაცემას როგორც დამპირით მე მექნება საშუალება ვისაუბრო იმ რეფორმების ჯაჭვზე, რომელიც უმუშევრობათა და ირაკლის და შევთავაზო ერთი რამ. რადგან თქვენ თქვით რომ აი აქ საუბარი იყო იმაზე რომ რამდენად თქვენ გაქვთ იმის თანხები რომ დააფინანსოთ სოციალური პროექტები, მე გიწევთ ჩვენთან რომ მე გაგაცნოთ ჩვენი პროგრამა. მადლობა ირაკლისზე ვინმე გადავა მოკლედ ძალიან ერთი წინადადი. ერთ კონკრეტულ კორუფციულ მაგალითს საპარტნიორო ფონდმა 80 მილიონი მისცა საპარტნიორო ფონდის ბიუჯეტი ჩვენ გადახდილი თანხა 80 მილიონი მისცა ჰუმანიტი ჯორჯიას რომელიც არის რომლის ბიზნეს პარტნიორი ივანიშვილის და დღეს ჩვენი ფული გადახდილი ფულით რო ააწყო ბიზნესი ყველაზე ძვირად ჰუმანიტი ჯორჯიას აფთიაქებში იყიდება პრეპარატები. აი მათელი მაგალითი რაც ნიშნავს ოლიგარქიული ერთი წუთი გვაქვს და იმედი მაქვს რომ ჩაეტევით და ასრულებს ირაკლის ზარქვა. პირველი ის რომ საპარტნიორო ფონდი არ არის ჩვენი გადახდილი, ეს არის კერძო სუბიექტებისგან მოზიდული ფინანსური საფრთხები, სუბიექტებისგან შედგება საპარტნიორო ფონდის. რაც შეეხება ნესკრაჰეს მილიარდიანი პროექტია და ეს გაჩერებული არა იმიტომ რომ გამოჩერვალია არამედ არა აღარ შევაწყვეტინოთ კონკრეტულად ახობით არ ხელმძღვანელი სხვა ადგილობრივ მოსახლეობასთან ხუდონესთან დაკავშირებით ხელშეკრულება ნესკრაჰეს ჩემდი არ მოხს რაც შეეხება ხუდონესთან დაკავშირებით იქაც პრობლემა არის ადგილობრივებთან და ვერ შერიგდნენ ვერ მორიგდნენ და ესა პრობლემა თორე სხვა ინვესტორი უცხოეთში არა გავაწყვეტინოთ ხო ხელისუფლება განსხვავდება წინა ხელისუფლების რითი იცი რომ მოსახლეობის ინტერესებს და მათ მოვალეობებს და მათ უფლებებს იცავს გესმის და არა იმით რომ გადაუაროს ტანკი და იარაღი. რაც შეეხება კიდევ გეუბნებით, ამ ხელისუფლებას გააჩნია ყველანაირი რესურსი, მათ შორის შესაძლებლობები, რომ სწრაფი განვითარება დამთავრდეს უნდა ექსპერიმენტების დრო ქვეყანაში. უნდა დამთავრდეს გამოუცდელი პოლიტიკოსების საცდელი კურდღლები ვართ ყველასთვის? ეს აქამდე იყო და ეხლა უკვე დამთავრდეს ეს და ანუ ოცნებაც მაგას აკეთებდა საცდელი კურდღლები არა, სხვა შორის რაც მოვიდა ოცნება რაც გააკეთა ის არის რომ ადამიანს დაუბრუნა თავისი უფლება რომ იცხოვროს, იცოცხლოს და განვითარდეს. ისე ადამიანის უფლებები არის ყველაზე მეტად ალბათ ერთ-ერთი ის როგორ არჩენ შენ შვილს ოჯახს როდესაც შენ შეგელია პური შეიტანო ეს შეუძლებელი იყო ამის მიღწევა ინგა შეუძლებელია შემდეგ 4 წელს 100%-ით მოიფილი ამაზე საუბარი ძალიან ირაკლი ამ ხელისუფლების თავარი პრობლემა ზუსტად ექსპერიმენტები არის რომელთაც ექსპერიმენტი ნამდვილად განებივრებულები ერთი მითხრა რაც შეეხება მიწის საკითხებზე რო აღარ გვაქვს ირაკლი მეუბნება თავიდან ბოლომდე არის ექსპერიმენტი სპეკულაციური ოპერაციები მეურნეობა არის თავიდან ბოლომდე ექსპერიმენტი ეს და ამერიკაში მეურნეობა არის თავიდან ბოლომდე ექსპერიმენტები და ხალხია დასაქმებული დავასრულოთ კარგით მე ერთადერთი კითხვა მაქვს და ერთი სიტყვით მინდა ამ ჩემ შეკითხვაზე პასუხი სიაში იქნებით თუ მაჟორიტარი ქართული ოცნება და მეც დაველოდოთ ამას ყველაფერს მე არ მაქვს არანაირი პასუხი ჯერ და მე სამეგრელოს მიმართულებით ხომ არ უნდა ველოდოთ თქვენს წარდგენას რომელიც არის ხვალდაგეგმილი ქართული ოცნება. ხვალ გაიგებთ თქვენ. კარგით, მოკლედ, ჩემი ინფორმაციით ირაკლი ზარქუას ამზადებენ საქართველოს პარლამენტისთვის. ჩვენი სტუმრები იყვნენ ირაკლი ყიფიანი, გიორგი გუგავა და ირაკლი ზარქუა. მე მგონი ძალიან საინტერესო დისკუსია გამოგვივიდა, აღმოვაჩინია ახალი შესანიშნავი რესპონდენტი. დაგველოდეთ ერთმანეთს შევხვდებით ორშაბათს 2-4-ზე და 7-ზე, ახლა კი ზუსტად 5 წუთში პირდაპირ ეთერში მთავარი თემით და მთავარი სტუმრებით ვახოს ანაიას დროა.